Xaltobos munitsipalitetidan mimdinare tsal studenti 200-ze meti akhalgazrda gaxda 80%-iani granti kholombravlesobam sakhamtsiposgan natselobrivi dafinantsebam miigo. Mat natsels adgelobrivi khelisuflebis tsarmadgenlebis shekhnen studentis statusi miulotses da tsarmatebebi usures. Ghia sirtseshi gamartul ghonizdzebaze akhalgazrdebs simboluri sachukhrebi gadasses. Munitsipalitetis merma Grigol Ioselianma aghnishna rom ganatleba khveqnis prioritetia da sakartvelos qveloze metad soret maghal kvalifitsiuri kadrebis ჭირდება. ახალგაზრდებმა თვითმართველობის პირველ პირებს შეხვედრის ორგანიზებისთვის მადლობა გადაუხადეს და დასცინეს, რომ შესაძლებლობის ფარგლებში მიღებული ცოდნითა და გამოცდილებით აუცილებლად დასახელებენ როგორც ქვეყანას, ასევე მშობლიურ ქალაქს. წყალტუბოს ადგილობრივი ხელისუფლების ინიციატივით სტუდენტებთან შეხვედრები ამიერიდან ტრადიციულ სახეს მიიღებს. ჩვენ შეხვდით წყალტუბოს მუნიციპალიტეტის თვითმართველობა შეხვდა სტუდენტებს. ძალიან კარგი დღე გამოვიდა. Ოვეფერეთ ერთმანეთს, დაულოცეთ ის მომავალი გზა, რომელიც მათ აქვს გასავლელი და დარწმუნებული ვარ, ისინი შეიძენენ იმ ცოდნას და გამოცდილებას, რომ შემდეგ დაუბრუნდნენ ჩვენ ქალაქს და უფრო ლამაზად და უფრო წარმატებით მართონ ჩვენი ქვეყანა. ერთობის ძალა და მადლი აუცილებლად უნდა აიღონ, უნდა შეითვისონ, ადამიანის სიყვარული ისწავლონ და ხვალინდელი დღე რაც ასე. Ძიმე პირობებში შეგვიძლია ჩვენ გამოვჭედოთ საქართველოსთვის. აი ამ დღის ჭედელები არიან სუსტად ესენი, რომლებმაც უნდა ისწავლონ ის უამრავი პროფესია, რომელიც ასე სჭირდება ჩვენ ქვეყანას, მის აშენებას და მის ხვალდეს. მე უსურვებ ყველას ულებ სიხარულს. Მინდა ვისარგებლო შემთხვევით და კიდევ ერთხელ მივილოცოთ წლევანდელ კურსდამთავრებულებს, რომ ღირსეულად და წარმატებით დაასრულეს წლევანდელი წელი. იმედი მაქვს, რომ ყოველივე ახალგაზრდა დაუბრუნდება საკუთარ კერას, რადგან ჩვენი აღზრდა სწორედ აქედან იწყება ნამდვილად.